აირზენა სპეცრეისი გაერთიანებულ საამიროებში ჩარჩენილების ჩამოსაყვანად ბიზნეს ჯეტი, რომელიც ომანის დედაქალაქიდან მოფრინავს, ბიზნესმენმა ნოშიკო ნამორაძემ დაიქირავა. TV პირველის ინფორმაციით, მასზე არ იმყოფება აბუ-დაბიში დაბადების დღის აღსანიშნად მყოფი კალაძე, რომელიც ქვეყანაში დაბრუნებას ვერ ახერხებს. მე ის მოვკალი, სანამ ის მე მომკლავდა, განაცხადა ტრამპმა ხამენეის ლიკვიდაციასთან დაკავშირებით. ამერიკის პრეზიდენტის თქმით, მისი მკვლელობა ორჯერ სცადეს. ტრამპს დეტალები არ დაუკონკრეტებია, თუმცა აღნიშნა, რომ მისმა ადმინისტრაციამ გადამწყვეტად იმოქმედა ამერიკული ინტერესების დასაცავად. ოპერაცია ლომის ღრიალის ფარგლებში ლიკვიდირებულია ირანის დაზვერვის მინისტრის მოადგილე იაჰია ჰამიდი. ისრაელის სამხედრო ძალების განცხადებით, მოკლულია ირანის დაზვერვის კიდევ ერთი მაღალჩინოსანი ჯალალ პურ ჰოსეინიც. ცოტა ხნის წინ გავრცელებული ინფორმაციით, ბეირუთში ლიკვიდირებულია ჰეზბოლას დაზვერვის შტაბის უფროსიც. ნოვოროსიისკის პორტში უკრაინამ რუსეთის სამხედრო გემებს შეუტია. უსაფრთხოების სამსახურის სპეციალური ოპერაციების ცენტრ ალფას დრონებით დაიბომბა საზენიტო სარაკეტო სისტემები, რადარები და ნავთობ ტერმინალი. დრონებით იერიშს პორტში ხანძარი მოჰყვა.